სურხის რესპუბლიკურ საავადმყოფოში პედიატრიული განყოფილება ამოქმედდა, შესაძლებელია მრავალპროფილური დიაგნოსტიკა და სრული ლაბორატორიული კვლევების ჩატარება, მათ შორის კომპიუტერული და მაგნიტურ-რეზონანსული ტომოგრაფია. ეს აპარატურა ბავშვთა საჭიროებებზეა ადაპტირებული. ჯანდაცვის მინისტრმა კლინიკის სტრატეგიულ მნიშვნელობაზე ისაუბრა და აღნიშნა, რომ ბავშვებზე ადაპტირებული გარემო, მაღალკვალიფიციური პერსონალი და ულტრათანამედროვე აპარატურა თანაბრად ხელმისაწვდომი იქნება როგორც რეგიონის, ასევე ოკუპირებულ ტერიტორიებზე მცხოვრები პატარა პაციენტებისთვის. რომ ბუნებრივია განსაკუთრებული ყურადღებით აკვირდება პროცესებს, რომელიც დაკავშირებულია პედიატრიული სერვისების ხელმისაწვდომობასთან და ამ თვალსაზრისით ბუნებრივია, რომ ორმაგად მნიშვნელოვანია, რომ ასეთი სერვისები ხელმისაწვდომი იყოს რუხის რესპუბლიკურ საავადმყოფოში. ზოგადად რეგიონების მდგომარეობა განაპირობებს, რეგიონული ხელმისაწვდომობის თვალსაზრისით არის ეს მნიშვნელოვანი და იმავდროულად რუხის განსაკუთრებული მისიიდან გამომდინარე ჩვენთვის განსაკუთრებული ინტერესისა და ყურადღების საგანია, რომ რუხში ასეთი სერვისები იყოს ხელმისაწვდომი. არის მაღალი კვალიფიკაციის მქონე კადრები, მაგრამ მე დარწმუნებული ვარ, რომ ჩვენთან შემოსული თითოეული პატარა პაციენტი, რომელიც ჩვენ კლინიკას მომართავს, აბსოლუტურად ადეკვატურ და კარგ სერვისს მიიღებს. რუხის რესპუბლიკურ საავადმყოფოში გაიხსნა პედიატრიული მიმართულება, რომელიც ამ ეტაპზე მოიცავს სამ სივრცეს. ეს არის ამბულატორია, სადაც ტარდება გეგმიური კვლევები და გეგმიური ვიზიტი ხორციელდება. შემდეგი სივრცე ეს არის emergency-ს განყოფილება, სადაც 24/7-ზე შეუძლია მომართოს პაციენტმა სხვადასხვა ჩივილებით, ჩაუტარდეთ კვლევები დიაგნოზის და საჭიროების მიხედვით.